ეს არის კედლის ნაკვეთი. 23 მაისს ვიღებ ვიდეოს. ეს არის Red Intuition. ცრუ კვირტები ქონდა და ესე იგი გადავტეხეთ ცრუ კვირტი. აკი გადავტეხეთ ავიწავა წმინდა და ეს კი ეს ფაზალურიც აქვს წამოღებული და ყველა უმეტესობა ფოთლიდან უკვე კვირტები წამოიღო. ეს არის ჩემი დაკალმებული. აი გამოუხედიო თვალებში. ჩემი დაკალმებული ლავანდა. საკარტია. აი ხარ ეს მოყავები უნდა დავაგონა, იმიტომ აქტი აქ. აი ამ მცენარებს რომ ვერ მოვერია, იმიტომ. ეს ციკლამე ნედენი არის. ჯერ არ გაშლილა. ეს უნდა იყოს მიაბი, მიაბი გოგოა, ლა გოგოა, ბანა. ლავანდა. და ეს არის გრეჰამ ტომასი. რომელიც ძალიან არის ჩახუტებული ჯინჯარზე. ჯინჯარს ცოცხალი თავით არ ვჭრი, იმიტომ რომ მინდა ჯინჯარის საუკეთესო პროდუქტია ბალახის ნაყენისთვის და მინდა მაგისთვის გადავსხმა. პირველი პარტია ფლად გამოვიყენეთ მარხვაში და ახლა ავიყენებ მაგისთვის ვინახავ. მინდა რომ გადავსხმა და ბალახების ნაყენში გავურიო. ეს არის გრეჰამ ტომასის ტოტი, რომელიც გადავხარე, მაგრამ აი არ მომწონს, ისე არის. რაღაცნაირად უნდა დავამაგროთ. ამას ეხლა ვერ გავაკეთებ. მე გავაკეთებ ეხლა, ამის დრო არ არის. ეს არის ჩემი უცნობი ვარდი, რომელიც თითქოს გვეგონა იმპრესიონისტი, მაგრამ იმპრესიონისტი არ არის, იმიტომ რომ იმპრესიონისტი ესეთია. ძალიან ლამაზი ჩანს, ვინც არის. და არც ესეთი არაფერი არ მაქვს. ერთი ესეთი მუტანტი გაშალა. იმიტომ მე მგონი რომ აქ მე გავჩხრიკე, როგორი იყო მინდა და მენახა. აი მუტანტი გაშალა. თავზე აი ამ ხელა თაიგული ადგას. ნახოთ ვინ არის, არ ვიცი. მე ამ შექსპირი 2000. რა როგორ ჩანს მალეჭკნება მის ყვავილები. ამ ზემ ხوار შეაწუხა რა ვიცი. ესეთი აკესაშლელი. ესეთი ლამაზი. ეს მისი ტოტებია. ქარმა მომიტეხა ერთი ბაზალი და ძალიან დართო. ეს უნდა იყოს კენსინგტონ გარდენს. და სავარაუდოდ ფერის მიხედვით ეგეც ეგ არის კენსინგტონ გარდენსი. აი ახაც სავარაუდოდ ჩემი გახარებული ლავანდა ჯერისი არ ჩანს გახარება, როგორც არ ეტყობა, მაგრამ ფაქტია იქნება. არ ყავის და დიდი ბაზალური მოდა ასევე Spirit of Freedom და ესეთი პატარა ფუს. ამის ახალი არ ვიცი და რა საკავკოდება. ამოცნობა უნდა გავაკეთოთ. ორენტინა. წამოიღო კარგი ბაზალური 1 2 ეს ძველი ტოტები და ორი სუპერტი გამოიღო. და მაგრამ ეხლა უკვე აი საყვავილე პოკრების გასასუფთავებელიც არის, ვატყობ. ზოგი დავანებებ. აი ამოიღო ამ სრუპირტებიდან საყვავილეები და ნახოთ ყვავილოს. შევაწუხებ. რაღაც დამუშავება არ მოეწონა, მე მგონი. ეს როგორც არის კორდესის ლაქიანობას ეძახიან. ასე ზიანდება, მაგრამ აი ახლა ესენი ახლემე ყვავილი გაწკრიალებულია. თუ კრისტალური კვების ბრალია, არ ვიცი. ეს არის საწყარი ჩემი შეწუხებული. მირანდა. ნაცრი შეწუხებული. რამდენჯერ შეწამული არ ვიცი. Ну, ახალი ენერგია და მაგას ვაბრალებ. ახალი დარგული ჭიპინდები, არაფერი არ მომიჭია. აი ესე დავრკე თავის ყვავილებს და
არის ჩვენი ერთ